მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. ისეს არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ რომ არ გამოგხდეთ აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები, პროგნოზები, ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული, ან პირიქით გაფრთხილებული, ან შეიარაღებული. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ ტაროს გაშლას, თქვენ წინაშია ოშო ძენ ტარო. Ținășia oșocentară. Da. Schemis mihebit. Gaușli. Aia, șenier. Das, das. Romeliț, brzeni. Oșos. Nazrevzia, tahatuli. Misi, mis azrevze, mis gamunat comemțe. Oșu zentaro gaișleba schemis mihedit, da, vi se obrăbt ce aset temaze. Raselo de bit, omavlidan, ramodist kvengen, ramoichkarit, ramoichkarist kventvis. Esig raselo de bit, kven omavliskan. Raselo de bit, da sinam duleși ramodis, abav nahot. Raselo de bit, da sinam duleși ramodist kventvis, omavlidan, nahotaba. Oșo zentaro gaișleba schemis mihedvit. Pirveli. Rugur khedavt. Tkven oșo zentaro. Rugur khedavt. Pirveli. Meore. Tkveni psihoemoțiuri mdgomareoba. Ehla, am periodși. Razganit tit rugur khart. Mesame. Ramodis, ragiahov debat momavlidan, ramodis momavlidan, tkventvis. Meotre, raushlis hels uketesi momavlis mosulas, tkventshovebashi. Mehute, oshodzent aros rcheva tkventvis. Pirveli, rogor khedavt oshodzent aro tkven. Შეგახსენებთ, ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. Ეხლა იშლება პირველი ვარიანტისთვის. Აი ასეთი პასუხია. Როგორ გხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო? Თქვენ გხედავთ სევდიანს, დეპრესიულს, ფიქრიანს, უიმედოს, რომ კარგს არაფერს არ მოელით მომავლიდან. Მაგრამ ვნახოთ ეხლა, ნუ აჩქარდებით. Ცხოვრება სიურპრიზებით არის სავსე. Თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა. Თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა. Თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა არის საკმაოდ დამძიმებული, მელანქოლიური, დეპრესიული. Თქვენი ფიქრები მიმართულია თქვენი პირადი საკითხებისკენ, რომ არ გაქვთ დალაგებული თქვენი პირადი საკითხები. Აგრეთვე აქ ჩანს რა იცით? Უკმაყოფილება თქვენი პარტნიორის მიმართ, რომელსაც ამჩნევთ რაღაცა ინტერესებს თქვენს მიმართ. Ანუ რა მაქვს ხედულებაში, თქვენ ამჩნევთ ამ პიროვნებას არასიყვარულს, არამედ რაღაც უფრო დაინტერესებას, მატერიალურ დაინტერესებას. Თითქოს აი ეს მატერიალური დაინტერესება იყოს იმის მიზეზი, რომ თქვენთან არის ეს პიროვნება, თქვენ ამას ამჩნევთ. Aba vnahut, randinat realuria estkveni eci. Am pirovnebis grznobebi ma interesebs tkvens mimart. Tkvens mimart. Am pirovnebas grznoba aqs imdenat randinatats is pikrobs tavisi tskhorebis gaumjobesebas. Ragatsas khedavs, ragats momavalshi, ragats kargat esakheba tkventan urtiertoba. Qolo shemtkhovashi, itit ra razgirchevdit. Რომ შეიძლება ეს პიროვნება ფიქრობს რაღაც საქმის აწყობას, თავისი ცხოვრების გაუმჯობესებას, თქვენთან ურთიერთობით, მაგრამ თქვენ ხო კარგად გრძნობთ თავს მასთან? Აი მიიღეთ ეს მოცემულობა ასეთნაირად. Იმიტომ რომ ეს პიროვნება თქვენთან არის კარგად, იმიტომ რომ აიწყოს თავისი ცხოვრება და თვითონაც იგრძნოს თავი კარგად. Მე მგონი ლოგიკურია, ხო? Ის რომ კარგად იგრძნობს თავს, თქვენც კარგად იგრძნობთ თავს. Ორივე ერთად იქნებით კარგად. Რას ვიზათ ახლა თქვენ უფრო მეტი გრძნობები გაქვთ მის მიმართ? ის ასეთი მატერიალური აზროვნებისაა.
Da, n-aș fi tram din igeg, mă bia cu smas. Tventa nertat. Șemdec, n-aș fi mesame. Raușlis, hels, uk etesi momavlis mosvas. Ara mesame, mindame. Ramodis momavlidan, ramodis momavlidan. Momavlidan modis, ce mugargo. Am pirovnebis, es pirovneba martvats mshveniurat kargat itsqobs tavis tskhovrebas, mshvidobianat da itsit ratsa da egoistia. Tavis tavze fikrobs es pirovneba, tavis tavze upro metat. Es imas ki arnishavs o tkven ar uqvarkhart da ragats, es bunebit aris ai aseti pirovneba, romelis tavisavs upro met pativs tsems. Meotkhe, raushlis khels uketesi momavlis mosvas. Raușlis Hels. Hels ușlis ce mă cargo isrom, martotkven irgebit, martotkven, da is aris tkveni shem, tkven, tkven skmakopazi, ase tkvat, tkven ghiurept. Tkven zia tamu gide buli es pironeb. Aes ușlis Hels, tkven zarmatebas, da tkven zinslas, tkven zbednier momovals, aes ușlis Hels. Ase rumudit, ai zuzat, oalapes davarkot tavisi saheli. Urtiertoba, sadats, tkveni energiebi puchat iharcheba. Ai ese, ese vtkvat. Tkveni energiebi, tkveni namushevari tu rats aris, tkveni energiebi puchat iharcheba. Es tkveni energiebi arhmardeba tkvens momavals, tkvens bednier momavals. Es tkveni energiebi khmardeba gargoul pirovnebas, romazedats saubrobt chven ekhla. Mekhute. Oșoțen daros rșeva tkven tis. Oșoțen daro. Tkven gadi khart zalien iset gansat stels minda githrat rom ez iseti urtiertoba romelzedats tan uaris tkmats gijirtit, uaris tkmats gijirt. Ez aris ertgvari gansat steli tkven tis. Ez aris samqaros mieri gakvetili. Ragatsas igebt, ragatsas tsaulobt tkven ai am situatsiidan, am urtiertobebidan. Tkven ghebulobt gamotsilebas tavistavat. Nahot aba am urtiertobis ganvitarebis perspektiva rogoria. Ganvitarebis perspektiva. Ganvitarebis perspektiva. Qualapers miqavkhart imi ikit rom tkven chikhshi aghmochndebit. Ai am tkveni sichumit, am tkveni mitevebit, tu tkveni gachumebit, tu ai tvalebis dakhuchvit, gesmit, tvalebis dakhuchvit arsebul situatsiaze. Tkven aghmochtebit chikhshi. Es tkveni roitven ai iseti khasiatia, rom tkven giqvart es pirovneba da moglet ai uzomot utevebt qualapers. Da, am drept tkven tvitun zaraudebit, minda githrat. Es informatsia, ra tkma unda, qvelaze arezonirdeba, zalien iseti specifiuri informatsia tsamovida. Pirveli variantia es da tvitun mikhvdebit tkven, vizedats sheileba, visats miesadageba es informatsia, nu shesobamisad masze rezonirdeboda. Video aktualuri ikneba qvelotis, rotsa mnakhveli nakhavs mas, ai am dasataurebit. Rasel odebit momavlidan da sinamdulesi ramodis tkvenken. Ez iqo pirveli varianti. Itsit ra ari, kidev saqiroebda ekhla es gashlas da meti arkanebis amoghebas. Da kidev iqo ragatsa informatsiebis satkmeli. Sheileba itkos mets mkonda ragatsa shekitvebi, magram ez aris saqaro gashla maints kho gesmit da შეიძლება ვიღაცა დაპროგრამდეს უკვე აი ამ რაღაცა უფრო დამატებით ინფორმაციებით და ისე წარმართოს თავისი ცხოვრება. ამიტომ თქვენ თვითონ შეხედეთ, ახლა მე იმდენი ინფორმაცია მოგაწოდეთ თქვენ, რომ თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისედას მიესადაგებოდა ეს ინფორმაცია, ვისედას რეზონირდებოდა. მეტი არ არის საჭირო ამ საჯარო გაშლის თაობაზე. მეორე ვარიანტი, რას ელოდებით და რა მოდის თქვენგან? Ramodis tkvenken, raselodebit momavlisgan da ramodis tkvenken sinamdvileshi. Nakhot aba pirveli, rogor khedat oshozen daro, meore varianti, rogor khedat oshozen daro tkven pirveli shegitva. Meore. Tkveni psikoemotsiuri mdgomareoba. Mesame,
Ramova. Ramova momavidan. Anu ras elodet. Ras unda elodot. Ramova momavidan. Meotre. Ra ushlis khels uketesi momavlis mosvlas. Mekhute. Mekhute. Oshodzen taros rcheva. Pirveli. Rogor khedavt. Oshodzen taro tken. Rogor khedavt. Am შემთხვევაში მეორე ვარიანტია ეს და ხედავთ როგორ იცით აი ძალიან ბრძენ ადამიანს რომელიც გულში არიდებს არავითარ წენას ხართ რო იყვენ ინფორმაციის გამტარი ძალიან შეგიძლიათ თქვენ გადაამუშავოთ ეს ინფორმაცია და გაუშვათ თქვენგან გადაამუშავოთ გაუშვათ ეს აი ასეთი თქვენი მიდგომა თქვენ დაგიცავთ ზემეთი სტრესებისგან Tundat ai pirovne bastan romogi videt tkat conflicti ho, tkenam conflict și apasept rogoț pirovne bis problema. Sromim pirovne bas axubrot problema, razgarizie nebulia, da ia mitunt amovide ist kvenken, aeseti agresie, ait kven, aeseti roitron psihologii ori mitgom agakt, damdul psihologis. Თქვენ კარგად გაქვთ განვითარებული ინტუიცია, ფსიქოლოგიური აი ესეთი მიდგომები, დიპლომატია, შესანიშნავად პირდაპირ, არ ვიცი თქვენ ალბათ რაღაცა ცოდნას ფლობთ. მეორე თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა, პირადად თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა ეხლა როგორია? თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა თქვენი პირადი ურთიერთობა ამოვიდა აქ ცოტა არ იყოს არც ისეთი გულწრფელი თქვენი პარტნიორის მხრიდან მაგრამ აი ეს ურთიერთობაც კი თქვენ გართობთ თქვენ ხართ დამკვირვებელი შორიდან უყურებთ გესმით აი ამ ურთიერთობას თქვენ კი არ ხართ ამ ურთიერთობის მსხვერპლი ასე ვთქვათ ბრწყალებში არამედ შორიდან უყურებთ თითქოს აი ამ თქვენს ურთიერთობას თქვენს პარტნიორთან და ერთობით ერთობით თქვენ უბრალოდ აკვირდებით აი ამ სიტუაციას. Ამ შემთხვევაშიც არ მიგავთ გულთან და ატარებთ ამ ინფორმაციას. შესანიშნავი პიროვნება ხართ პირდაპირ არაჩვეულებრივი. მესამე რამოდის მომავლიდან რამოვა უბრალოდ რამოვა მომავლიდან. მომავლიდან მოვა ის რომ თქვენ აი ეს თქვენი გამოცდილება, თქვენი ეს სიბრძნე შეგძენთ რას, იცით? Საკუთარ თავში დარწმუნებულობას შეგძენთ რომ თქვენ იქნებით საკუთარ ძალებში და საკუთარ რწმენის ამაღლება გაძლიერება აი ესეთი შეგრძნებები გექნებათ საკმაოდ წარმატება მოდის მომავლიდან საკმაოდ დიდი წარმატება ხო მაგრამ აი აქ ჩანს მეტი სიფრთხილე გამოიჩინეთ ამ წარმატებასთან დაკავშირებით. Შეიძლება ეხლა კი ვთქვით რაღაც ურთიერთობებთან დაკავშირებით სიბრძნე გაგაჩნიათ თქვენ ბუნებრივი, მაგრამ აი ამ წარმატებასთან დაკავშირებით, რომელიც ძალიან უცბად შემოდის და უცბად უფრო შეიძლება ხიბლშიც ჩავარდეთ. Აი ამ ხიბლის გეშინოდეთ, აი ამ ხიბლთან უკვე სიფრთხილე გამოიჩინეთ. Რომ ძალიან ამ პარტავნებაში არ გადავიდეს. Შემდეგ მეოთხე. Რა უშლის ხელს უკეთესი მომავლის მოსვლას? უკეთესი მომავლის მოსვლას. უკეთესი მომავლის მოსვლას ჩემო კარგო, აი აქ ესეთი ინფორმაცია მოდის, რომ თქვენ აი ამ დამკვირვებლის როლიდან რაღაც თითქოს არ გინდათ გამოსვლა. ასე კარგად გრძნობთ თავს. Მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი საზღვრები, ხო? Სულ დამკვირვებლის როლში და დამკვირვებლის მდგომარეობაში ყოფნა, ეს თქვენ ვერ გაგავითარებთ. Ამიტომ თქვენ უნდა განვითარდეთ. რაღაცა უფრო მეტი უნდა გააკეთოთ თქვენ ცხოვრებაში, უნდა გაიზარდოთ და უნდა დააკვირდეთ თქვენ შესაძლებლობებს. თქვენ გაქვთ დიდი შესაძლებლობები განვითარების. Როგორც სულიერად განვითარების, ასევე რაღაცა შემოქმედებითად განვითარების. Და ბოლო, ოშოძენ ტაროს რჩევა თქვენთვის, ბრძენო ადამიანო. Ოპა, აქ უკვე ესეთი რაღაცა გამოჩნდა, ესეთი სიტუაცია,
აი ეს თურმე თქვენი თვით დაცვის მექანიზმი ყოფილა, ეს რომ აი ესეთი გამტარი ყოფილხართ ინფორმაციის. ეს არის თქვენი თვით დაცვა, ბუნებრივი, რომ უფრთხილდებით თქვენს ემოციებს. Am drăs თქვენში ნახეთ როგორი სიფიცხე იმალება, როგორი სიფიცხე, როგორი დაუნდობლობა თურმე და როგორი შურის მაძიებლობა. Იმისათვის რომ თქვენ არ ჩავარდეთ ასე ვთქვათ ცოდვაში, ამჯობინებთ რომ ეს ყველაფრის აი ამ რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, ხო, უარყოფითები რომ იყოთ გამტარი. Ეს გადასარევი გამოსავალია, თქვენ უფრთხილდებით თქვენს გრძნობებს რომ არ გაიღვიძოს თქვენში შურის ძიებამ. Არ გაიღვიძოს თქვენში აი ძალიან ისეთმა უარყოფითმა თვისებებმა, ადამიანურმა თვისებებმა, როგორიც არის დაუნდობლობა, შურის ძიება, მგესმით, აგრესია. Არა, ეს გრძნობები ყოველ ჩვენთაგანში არის. ყოველ ჩვენთაგანში შურის ძიება, მაგრამ დოზირებულად, ხო, ვიში როგორ ზოგს მეტად აქვს განვითარებული შურის ძიება, შურის მაძიებლური გრძნობები ზოგს ნაკლებად. Თქვენ აი ამ შურის მაძიებლურ გრძნობებს, რომელიც სავსებით შეიძლება, რომ თქვენ აამოქმედოთ ნებისმიერი, აი თუნდაც ამ თქვენი პარტნიორის მიმართ, რომლის მიმართაც ხართ აი ესეთ თვალებს ხუჭავთ მის აი ამ საქციელებზე, მის ორგულობაზე, მის ეშმაკობებზე თვალს ხუჭავთ, თორე თქვენ შეგიძლიათ, რომ ნებისმიერ დროს თქვათ გაანადგუროთ და მოიჟოროთ თავიდან. Თქვენ კიდევ გიმეორებთ, ძალიან ისეთ დიპლომატიას მიმართავთ. Თუმცა გაგაჩნიათ საკუთარი რაღაცა სადამსჯელო საშუალებები, რომელიც ნებისმიერ დროს შეგიძლიათ აამოქმედოთ. Არა, ის ძალიან კარგია, რომ თქვენ იკავებთ თავს აი ესეთი სადამსჯელო ძალების გამოყენებისთვის და უფრო მოთმინება მაინც კარგია ყველა ვარიანტში. Vinci itmes is igepso, aset natkamia patriarchiț gvirchevs qovoltis rom moitpinet da tkven gaimarchvebt. Martalia motpinebit adamiani upro izrdeba sulierat vizrdebit motpinebis protsesshi da ramdesats tkven movitmet kho imdenat izjebian is adamianebi vinc tkven izulebuls khvtian rom am tbenashi viqot, kho mgesmit. Ასე რომ ეშინოდეთ მათ ჩვენი თმენით, რაც უფრო მეც მოვითმენთ, უფრო მეტ ცოდვებს აგროვებენ ისინი თავიანთ თავზე. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი ჩემუკარგებო, ასეთი ინფორმაცია წამოვიდა ოშო ძენ ტაროსგან და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Რას ელოდებით მომავლიდან და რა მოდის თქვენთვის მომავლიდან, რას ელოდებით? Ხო, გაიშალათ არო ორ ვარიანტად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია როგორც თქვენთვის ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის განვითარებისთვის. შეგახსენებთ ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს პერსონალურად, ვისაც დაგაინტერესდებათ ტაროს გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, 599577343, WhatsApp-ში, Viber-ში, Skype-ში, Messenger-ში. Შეგიძლიათ მომწეროთ, დამიმესიჯოთ, დამირეკეთ აი ამ ნომერზე. Და კიდევ, ესე იგი, ვიდეოს ქვემოთ არის Facebook-ის გვერდი, ვიდეოს ქვემოთ Facebook-ის გვერდია და აი Facebook-ზე შედით და დამიმატეთ და იქიდან მომწერეთ Messenger-ში. დავთქვათ დროს, საათი და თქვენს მიერ წინასწარ შედგენილი შეკითხვების საფუძველზე გაიშლება ტარო, რომელსაც მეტყვით თუ გნებავთ ოშო ძენ ტარო გავშალოთ, თუ გნებავთ ტარო რაიდერი, თუ გნებავთ ლენორმანი. Ასე რომ ჩემუკარგებო, დიდი მადლობა თქვენ, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ, მინდა დაგლოცოთ, ჯანმრთელობა გისურვოთ, ბედნიერება გისურვოთ და ღვთის ფარველობა გისურვოთ. მომავალ შეხვედრაში.